ინაწლები ჯობდა რა თქმა უნდა კაცო 100%-იანი ჯობდა მაგრამ ეხლაც არ ეთქმოდა სეზონი ისე რა რომ იტყვიან ასე თუ ისე ნორმალური იყო საშუალოდ უფრო მაღლა თლად ის არ იყო უმაღლესი მაგრამ იყო რა ხალხი ძალიან პევრი იყო მაგრამ პიდველი არ იყო აუჭით ხალხს ყველაზე არავინ არაფერს არ ყიდულობს აი რომ მოდიან უყურებენ უხარიათ მოწონს მაგრამ პიდველები ძალიან ცუდად ახლა ძირითადად ახლა უკრაინელები არ არის არიან ტოლვილები იმათ ფული არ აქვს რომ რამე იყიდონ და ახლა რუსები ნაკლებად არიან და სხვა ქვეყნის მოქალაქეები არაფერს არ ყიდულობენ უბრალოდ წყალსავენ ძალიან მოწონს ჩვენი ბორჯომის წყალი და ახტოვანებულები არიან ჩვენი აგერ მურაბები და ჩვენი იმით და ახლა რო გითხართ მშიერები არა ვარ მარა ის რაც უნდა იყოს არ არის ძა. რა მოლოდინიც ქონდა ის მოლოდინი არ არის წელს მაინც იმდრო ესე დაძაბული მდგომარეობა ქვეყანაში აი ეს ომთან დაკავშირების ამ პანდემიასთან დაკავშირებით, მაგრამ მაინც გვიხარია ის რომ ხალხი მაინც მოძრაობს, ხალხი დადის და ესეც დიდი ბედნიერება რომ ცოცხალ ადამიანებს ხედავთ. თორცა აი პანდემიის მერე პერიოდი ნორმალური იყო რა. ძალიან კარგი არა, მაგრამ იყო. აი კარგი ვაჭრობა იყო საშუალოდ რა. ნორმალურად. ძირითადად არაბები, ინდუელები, უკრაინელები, რუსები, ებრაელები შემოვიდნენ ბევრი. ბრაზილიიდანაც იყვნენ ფრანგები, რა ვიყვნენ ბევრი ის იყო შემოსული. რაც წინა იმაში არ იყო ხოლმე, ხა ცოტა ეგეთი ისინიც შემოერიან. მადლობა უფალს, ნორმალური სეზონი იყო. კორონამდე უფრო მეტი შეიმჩნეოდა, უფრო ბლომას ტურისტი, ანუ ასე რომ ვთქვა და მუშაობაც, მაგრამ აი მადლობა ღმერთს, რომ ნორმალური რა, კარგი სეზონი იყო. ნამდვილად სანდურავი არ გვეთქმის, ტურისტიც იყო. ნორმალური სიტუაცია, არა ვარ თუკმაყოფილოები, აი როგორცავი, ჩვეულებრივად. არა ვარ თუკმაყოფილო, კარგი სეზონი იყო საშუალოდ. არც მეტი, არც ნაკლები, საშუალოდ ნორმალური იყო. თუკმაყოფილები ვარ. იყო ჩავარდნები, აი ეს შეძლების დაგვარად, მაგრამ წელს უკეთესი იყო, შედარება არის. ხალხი კი იყო, მაგრამ ამ პაჟარმა გააქცია სულა. ხალხი ეხლა ხო ხედავთ, რომ არავინ აღარ არის. ქუჩაში უცხოელები ძალიან ბევრი იყვნენ და უცხოელები მეტი წილი რუსი, უკრაინელი, არაბი, ებრაელები, ბორჯომზე ხალხი რო არ ყავდეს, ბორჯომს წყალი არ წაიღებს. არანაირი შემოსავალი ბორჯომს არ აქვს. მარტო ამ ტურისტებიდან გამომდინარე. ეს ნორმალური სეზონი იყო, რა ვიცი, ეს შედარება ვერ გაიგებ ესე, რა ვიცი, რა შევადარო, ჯერ კიდე წინ არის წელიწადი დასამთავრებელია. პედი თაფს, მურაბას, გირჩის მურაბას, ჩურჩხელებს, რა თქმა უნდა, ტყლაპები ჩვენი, ჩემი ოჯახის არის, სხვიდან არ მომაქვს და რა ვიცი, ძალიან კარგი სეზონი იყო. აი ძალიან კარგი სეზონი, ძალიან გმაყოფილები ვართ. ყველანი. ყველანი ისედაც გაქირავებითაც ძალიან კარგად ქირავდებოდა, არ გაგვცდენია ბინები და ძალიან კარგია რა. მაყოფილები ვართ, გაამართლა მე მგონი, მაგრამ სოფლის მეურნეობა რო აღორძინდეს, ეს უკეთესად წაადგება საქართველოს. ძალიან ცუდი სეზონი. გაჭირებულ ხალხი რომ მოგივა, რა უნდა ყიდო მითხარი. არა. დავსვენებელი რო ჩამოვა საკუთარი კეთილი და პამინდოვი, ის აქ არაფერს არ იყიდის. აი მაგით დამთავრდა ყველაფერი.